კიდევერთი პოლიტიკოსი შემოგვერდება და შემდეგ დავასრულებთ უკვე სტუმრებთან ერთად. ზურა ჯაფარიძე, ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩი. მოგესალმებით, ბატონო ზურა. ბატონო ზურა, თქვენ ამ მიმართულებით დიდი ხანია მუშაობთ გულისხმობ ნარკოპოლიტიკას, თუმცა კიდევ ერთხელ ხალხს უსვამთ ჩადების პრობლემა, კიდევ სხვა არის და ვერანაირი ლიბერალიზაცია ამ პრობლემას ვერ აღმოფხვის და პრინციპში ვერც შეამსუბუქებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს ბოლო ფაქტები მეტყველებს თქვენთვის იმაზე, რომ თუნდაც საზოგადოების ზეწოლის შედეგად ხელისუფლება ცდილობს შეარბილოს ნარკოპოლიტიკა, არ გულისხმობ მხოლოდ საშლის ომის შემცირებას და ასე შემდეგ. ჩადების მიმართულებით თუ გაქვთ მოლოდინი, რომ შეიძლება ეს პრაქტიკა შემცირდეს მაინც? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მაგ მარტივი პასუხი და მოკლე პასუხი არის არა და შევესწრები გამოცოდა ახსნა რატომ. ერთი, რაც შეეხება ნარკოპოლიტიკა ცხადია, რომ რადიკალურად არის შესაცვლელი და ნარკოტიკების გამო ადამიანებს ამ ქვეყანაში არ უნდა სჯიდნენ. ანუ ნარკოტიკების შემთხვევაში აქ ახალ ხელისუფლების წარმომადგენელი ბატონი ლევანი საუბრობდა იმაზე, რომ ანუ რა გინდა თუ თქვათ, რომ რაღაც ნარკოდანაშაული არ არსებობს. ცხადია იმ სახით ასახითაც დღეს არსებობს ნარკოდანაშაული არ არსებობს. ნარკოდანაშაული შეიძლება იყოს დასულ ადამიანო მეორეს დასულს დააძალა ნარკოტიკის მოხმარება, ან არასრულწლოვანს თუ მიყიდა ან მისცა ნარკოტიკი, ეს შეიძლება იყოს დანაშაული. სხვა შემთხვევაში, როდესაც დასული ერთმა ადამიანები მოიხმარენ ნარკოტიკს ან ერთმანეთს ფულში ნარკოტიკს უცხიან და ასე შემდეგ, ცხადია ესეთი ქმედებები დასული ადამიანების შემთხვევაში დასჯადი არ უნდა იყოს. და ნარკოპოლიტიკა ცხადია კარდინალურად არის შესაცვლელი. მაგრამ ჩვენ რასაც ვხედავთ, ცალსახად ჩანს, რომ ამისი არანაირი წინასწარი რაღაცა მოცემულობა არ არსებობს, რომ ჩვენ რაღაც პოზიტიური მოლოდინები გქონდეს. აი ეს რაიმე პოზიტიური მოლოდინს აჩენს კიდევ ერთხელ ამ ფაქტები, რომ აი ეს ადამიანები გაათავისუფლეს? არა, ცხადია, არა. ანუ ეხლა ამ წუთში ხო ხდება მაშინ საერთოდ, თქვენ როგორ ფიქრობთ? კი ბატონო, აგიცნეთ თუ ბოლოს. თუნდაც იგივე, თუ სასამართლო მიიღო დამოუკიდებლად ეს გადაწყვეტილება, ჩვენ ნახეთ, რომ მანამდე სასამართლომვე წინასწარი პატიმრობა განუსაზღვრა, მაგრამ ახლა შეიცვალა. არა, ცხადია, არანაირი დამოუკიდებელი გადაწყვეტილება სასამართლოს არ მიუღია. სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება თავის დროზე, როდესაც დატოვა წინასწარ პატიმრობაში რეპერების საქმეები იქნება თუ სხვა საქმეები და შემდეგ როდესაც იყო საზოგადოების მხრიდან რაღაცა მძაფრი რეაქცია, ამან გამოიწვია ის, რომ სასამართლომ მიიღო განსხვავებული ინსტრუქცია და შემდეგ გაათავისუფლეს წინასწარი პატიმრობიდან ადამიანები და ეს მე მგონი ყველასთვის ცხადია, ისევე ის რომ ცხადია, რომ ჩადებას ჰქონდა ყოველ შემთხვევაში რეპერების შემთხვევაში ძალიან ნათლად ჩანდა მიმართ შორის სასამართლოს ესწრებოდი და კითხვის ნიშანი არ დამჩენია და შემილია რაღაც ეს არგუმენტი კიდევ ერთხელ გავიმეორო თქვენს ეთერში, რომ შეუძლებელია დედაქალაქის ორ სხვადასხვა წერტილში იჭერდეს ორ ადამიანს ორივე სტანზე ერთი და იგივე ადგილას აღმოაჩინოს ორი სუსტად ერთნაირი რაღაცა ვარდისფერი აბები და ეს ორი ადამიანი ერთ და იგივე ჯიბეში ტანზე სუსტად ერთი და იგივე ადგილას და ამ ორ ადამიანს ჰქონდათ ერთი დღის ადრე ჩაწერილი რაღაცა კლიპი, რომელშიც რაღაცა არის გამოხატული ისეთი, რაც არ მოეწონა შინაგან საქმეთა სამინისტროს. ეს არის უბრალოდ ამის ალბათობა, უბრალოდ არის ნულის სტოლი. სამედა ცხადია, რომ იქ ჩადებას ჰქონდა ადგილი. ნარკოპოლიტიკას დაუბრუნდები და შემდეგ უპასუხებ თქვენ შეკითხვას. ანუ ნარკოპოლიტიკას რაც შეეხება, ეხლა ამ წუთში ორი კანონპროექტი არის საქართველოს პარლამენტში, მათ შორის ერთი არის 40-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია ის მე მომზადებული, რომელიც ჩემი აზრით თუ იქნება მიღებული, იქნება რაღაც რევოლუციური გარღვევა, მიუხედავად იმისა, რომ გირჩი კონკრეტულად გაცდებით უფრო ლიბერალური მიდგომების მომხრე არის, მაგრამ ეხლა ამ წუთში მოცემულობა რაც გვაქვს არის ის, რომ არიან ცალკეული ადამიანები პარლამენტში, რომლებიც საჯაროდ ამას ხარს უჭერენ, თუმცა ასევე გვაქვს ის მოცემულობა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო, ისე როგორც პარლამენტარების დიდი ნაწილი არის ამის წინააღმდეგ და პირველ რიგში აქ არის ფაქტორი შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეს ჩემი პირადი გამოცდილებიდან შემიძლია გითხრა, წინა პარლამენტში მე მქონდა ნარკოპოლიტიკას სამმართველოში რამდენიმე ინიციატივა და შინაგან საქმეთა სამინისტრო თუ არის წინააღმდეგი, ჩათვალეთ, რომ მთელი პარლამენტი ემორჩილება მას. ამიტომ რეალობა არის ეს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს არ უნდა იმ რეპრესიული ბერკეტების დათმობა, რომელიც მათ აქვს და რეალურად ჩვენ პოლიციაში კი რაღაცა რეფორმები გავატარეთ წლების განმავლობაში, მაგრამ რაღაც ეს ოპერატიული შაობა არის ჩაოლებრივი საბჭოთა მილიციელის მეთოდები, რომელსაც იყენებდნენ საბჭოთა კავშირის, იმის მერე არაფერი არ შეცვლილათ, ესე მუშაობენ დღესაც და ამ ბერკეტების ხელიდან გავშვება მათ არ უნდათ, იმიტომ რომ ეს ჭირდებათ, როგორც თვითონ ამბობენ მათ რაღაც კრიმინალური საქმეების გამოძიებისთვის, თუმცა ასევე ჭირდებათ ჩემი აზრით პოლიტიკური მიზნებისთვისაც, როცა ეს ჭირდებათ, რომ ვიღაცებს რაღაცები ჩაუდო. ანუ ამ ხრივ რაღაცა პოზიტიური მოლოდინები ჩვენ არ უნდა გქონდეს. ის რო გვაქვს შემთხვევები, როდესაც ადამიანები გამოუშვეს, ეს არის ცალსახად საზოგადოების ზეწოლის შედეგი კონკრეტული, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ესეთი შედეგები დგება მხოლოდ იმ ადამიანთან მიმართებაში, რომლებსაც აქვს მეტნაკლები ცნობადობა საზოგადოებაში, ან რომელთა ოჯახებიც გამოირჩევენ განსაკუთრებული აქტიურობით, ან რომელთა ოჯახის წევრებმა შეძლეს, რომ ეს ამ საქმებისგან შეექმნათ რაღაცა პოლიტიკური პრობლემა. ასე შემთხვევაში, როგორც ჩანს, იღებენ გადაწყვეტილებას, რომელსაც შემდეგ უგზავნიან შესაბამის ინსტრუქცია სასამართლოს და სასამართლო იღებს იმ გადაწყვეტილებას,
ასაც იყეთ. თუმცა მთავარსო დაუბრუნდეთ, თქვენაზეც დაიწყეთ, ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია აუცილებელია, თუმცა ეს ხადია ვერ იქნება გამოსავალი. მთავარი ჩემი აზრით, სადაც ხელისუფლება მოიგო ბოლო პერიოდში და განსაკუთრებით ეს რეპერების საქმეს ეხება, არის ის, რომ ხელისუფლებამ შეძლო, რომ კამათი დისკუსია, მათ შორის პოლიტიკური დისკუსიას, როდესაც უნდა ყოფილიყო თემაზე, კონკრეტულად ჩადების თემაზე, ეს დისკუსია ძალიან კარგად შეძლეს მათ და გადაიტანეს ნარკოპოლიტიკაზე დისკუსიაში და იქ დაიწყეს საუბარი იმაზე, რომ აი კანონპროექტი არის პარლამენტში და ჩვენ ახლა ამას განვიხილავთ და ჩართული ყავს ეს, ჩართული ყავს ის და ვითომ რაღაცა კარგად იქცევა. სინამდვილეში პრობლემა. ცნობილი ამ ადამიანების გამოშვებაც ამისთვის არის, რომ ამაზე ლაპარაკი აღარ იყოს. თვითონ საიდან მოიწვით, რომ სალაპარაკო. წნეხი რო შეარბილონ, სავარაუდოდ მაგაზე არის დასული. აბსოლუტურად ადამიანები რჩება, მაგრამ მათ შესახებ ჩვენ არ ვიცით და რა თქმა უნდა დიდი შანსია, რომ მათზე ასე ღიად მედიაში საუბარი აღარ იყოს. ანუ ეს თემა ასე ვთქვათ დროებით ჩაკვდება, იმიტომ რომ აი ესეთი ცნობილი საზოგადოება. ეს ადამიანები ზოგადად საქართველოს მიზნიან ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით მიზნიან ატმინები ვინც არიან, ისინი ყველა გამოსაშვები არიან და არამხოლოდ მათ, არამედ წინა წლებში ვინც იჯდნენ ამ ადამიანებს, ჩვენ ყოველას ბოდიში გვაქვს მოსახდელი ცალსახად. მაგრამ გამოსავალი არის იმაში, რომ ეს სისტემა მთლიანად არის შესაძლებელი, რეფორმა არის საჭირო და ამ შემთხვევაში კონკრეტული შედეგი რაც უნდა მიგვეღწია ჩვენ ყოველა საზოგადოებას, ჩვენი ზეწოლით არის ის, რომ კონკრეტული ადამიანები, კონკრეტულად რეპერების საქმეში ვინც ფიგურირებდნენ, ვინც ბრძანება გასცა, ეს ადამიანები კონკრეტულად უნდა დაშჯილიყვნენ. ეს იყო ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება, რომელიც შეიძლება მიღებული ყოფილიყო და ამ შემთხვევაში შეიძლება სიგნალი ამ სისტემაში მომუშავე ყველა ადამიანებისთვის, რომ ისინი დაუცველები არ არიან და მათ არ შეუძლიათ რაც უნდა ისაკეთო. ბოლოდინიც კი არ გაქვს რომ ეს მოხდება. არა, სამწუხაროდ, ანუ არც დაშჯა მომხდარა და სამწუხაროდ არც ნარკოპოლიტიკის მიმართულებით არ მაქვს რაღაც განსაკუთრებული პოზიტიური მოლოდინები, რომ ისინი რამე შეცვლიან. მე ისი მოლოდინიც მაქვს, შემიძლია ესეც გითხრა და ამითი დავასრულოთ, მესმის რომ შეიძლება ბევრი დრო არ გაქვს, არის ის, რომ წინა საარჩევნოთ ნარკოპოლიტიკა ყოველთვის არის ხოლმე კარგი მსუყე თემა, იმიტომ რომ ამ თემით ბევრ ადამიანს ცხოვრება შეექმნა პრობლემა და ყოველთვის ხელისუფლების ცდილობენ ხოლმე ამ მიმართულებით რაღაცა გადმოუგდონ ხოლმე ამ ადამიანებს. მერის მოლოდინიც მაქვს, არის ის, რომ სექტემბერში შეიძლება რაღაცა გადმოაგდონ, ოღონდ ეს იქნება ძალიან მცირე, უმცირესი ნაწილი იმისა იმ კანონპროექტისა, რაც არის იქ შეტანილი, ან შეიძლება უბრალოდ მოვისმინოთ ძალიან ბევრი დაპირებები და განცხადებები სხვადასხვა, რა ვიცი, კანდიდატებისგან, იქნება თბილისის მერის კანდიდატი თუ სხვა საკრებულოს კანდიდატები, რომლებიც შეპირდებიან, რომ აი ხა ჩვენ თუ მოვალთ ხელისუფლებას, ჩვენ არ პოლიტიკას შევცვით, რომ და არ იქნება კონკრეტული დაპირებები, კონკრეტულად რას გააკეთებენ, არ იტყვენ. ისე როგორც ეს იყო ქართული ოცნების 2012 წლის წინა საარჩევნო დაპირებებში, სადაც ცალსახად ეწერა და ეს ტექსტი შევა დღესაც შეიძლება ამის ნახვა, რომ ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია მოხდებოდა, თუმცა რას გულისხმობდა ეს არავინ არ იცოდა და როდესაც მოვიდნენ ხელისუფლებაში, აგერ მეხუთე წელი და არც არაფერი არ შეუცვლიათ პრინციპში ამ მოთხოვნას. თუ რამე შეიცვალა, შეცვალა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებებმა და შეიძლება რაღაცა ჩვენმა აქტიურობამ და სხვადასხვა სოციალური ჯგუფების აქტიურობამ. მეტი არაფერი არ გააკეთებოდა. დიდი მადლობა ბატონ ზურაბ ჯაფარიძე, პოლიტიკური ცენტრი გირჩიდან გვერდებოდა.